გამომჩ როგორაც ხოხალ ხოძე ხოხალ ჯიგრულად ხოხალ მაგრა ჩემი ძმა ხოხალ მაგრად უნდა იყო არ დაგავიწეს მაგრად აი ესეთი ღრუბლიანი ცოტა მოგურგული ამინდი გვაქვს მეგობრებო გუში მთელი დღე წვიმდა თოვლი კი გაადნო მაგრამ აი ესეთი ღრუბელი დატოვა რა ზე გამოდის შედის გამოდის შედ ეს მიმოგზაურებ ქალაქში ნუ არ ვიცი შეიძლება ნახავ იმიტომ რომ არ ვარ ამ ქალაქში არასდროს დამყოფი და ნამდვილად არ ვიცი ეგირება თუ არა იმის გადაღება მაგრამ გეტყვით სად მივდივარ ეს არის პენსტეიტი გვაქვს მოკლე სურათების გადაღება 2 საათია ჩემგან საინტერესო იქნება რა თქმა უნდა ამ ქალაქსაც გადავიღე მაგრამ როგორც აღნიშნეს ვერ დაკვირდები ვერაფერს ცოტა არქიტექტურა უნდა იყოს ხო ხტები რა იმ ქალაქში რომ გადავიდე თუ არა მსგავსი ქალაქები ყველა ხო კარგი ჩემი ძმა მსგავსი ქალაქები ყველა ორ ფეხნავიჩია მოკლედ აქ პენსილვანიაში ყველაზე დიდი კოლეჯი პენსილვანიის შტატში პენსტეიტი ფეხბურთის გუნდის ხალხ ნუ ამერიკული ფეხბურთის გუნდი დორტ ეგეთი გუნდი არა ჩე უკან უნდა მიბრუნდე მეგობრებო მართვის მოწმობა სახში დამჩა მოდი ორი სიტყვით აგიხსნით როგორ მუშაობს გზები ამერიკაში პირველი რა ჩემამჩნია საქართველოსთან ჩამოსულებს ემართებათ ესეთი რაღაცა. საქართველოსში სიგნალი, არ ვიცი ახლა რამდენად, მაგრამ ადრე ასე იყო თქმი. სიგნალი და ეგრეთ წოდებული დანების ანთება ნიშნავს გამატარე მოვდივარ. აქ პირიქით არის მეგობრებო, აქ რომ დანებს უნთებ, ნუ გაბარიტებს, როგორც არის ქართულად, ეს ნიშნავს რომ მომძანდი, შემომძანდი გზაზე. ხო ხტები რა? მოკლედ მეგობრებო, ამოვედით ფერმაში. ფერმა აქვს საკუთარი. 2 საათი მოვდიოდით, ძალიან შვიდი გარემო უნდა გიქცა. ხე. ძალიან დიდი ტერიტორია. და მარტო ჩიტების ხმა ისმის და აქ ისე თოვლია. გამომზადოთ მოკლე ჩვენი კამერები და გადავიღოთ რაღაც სურათები და სურათებს ამარაობთ ჩვენ შენ ვერ ნახავ, იმიტომ რომ კლიენტის სურათებს ვერ გადავიღებ. ხტებია ხაზი. ო. მერე ნახოთ რომ მოვჩვენით აკაურობას, ვკითხავ რა ხერხი. რამსი შორეზია მოკლედ ის კოლეჯი, რომელზეც გეუბნებოდით და შეიძლება ავაჭრეთ. ორჯი სურათების გადაღებას მეგობრებო. ნუ დაველაპარაკე, ნუ ესენი არიან ამ ქალაქიდან, სადაც მინდოდა წასვლა და მითხეს არაფერი არ არისო. აწი იწყებს ქალაქი ინდუსტრიულ აღმშენებლობას, ასე რომ საინტერესო იქ არაფერი არ არისო. შემდეგ ჩემე უნდა სველაპარაკე ანდრუშკა ბინს და მითხარ რა თუ არ გინდა სხვა ქალაქში წახვიდე უფრო ლამაზია სანახაობრივად და შეიძლება უკეთესი ვიდეო გადაიღობო ასე რომ ველოდები ანდრუშკას მესეჯს და გადავწყვეტ მოკლედ ალბათ რა საბა მამა ველოდებით მესეჯს ანდრიასგან ისამართი მომწერა მეთქი და ქალაქის ახალი მომწერა ქალაქია ბელფონდი მადლობა ანდრია, როგორ დამეხმარე. გენსვალე რა. მოდი ნახოთ, რა მხელა რასი შორეზია ეს ქალაქი. Head northeast on US 220 alternate north, South Eagle Valley Road toward Sam's Road. შვიდი წუთის გზაზეა, მე ფიქრობ შევია როჯობია. ჩამოვედით მეგობრებო, აქ გახლავართ ამ ქალაქში. არაფერი განსაკუთრებული მინდა გითხრათ, მაგრამ ვეცდებით მოუძებნოთ რამე საინტერესო. ასილვანის ქალაქები სადაც მე ვარ ნამყოფი ყველა ერთმანეთს გავს არ ვიცი არქიტექტურა ყველგან ერთნაირია და ქალაქები ყველგან ცარიელი ია ჩორტიოზნა ნუ მაინც შევეცადოთ ვიპოვოთ რამე ხო მართლა მითხარი ეს ლინზა როგორ მოგწონს მაგარი რამეა რა აბა რა გამოდავთ ხოლმე გითხრათ ახლა დედა ეს რა ვნახე მეთქი მაგარი გოიმობა იქნება. როგორც აღნიშნე პატარა ქალაქია.
ავი თავის პონჩი, კოლეჯთან ახლოს, ახლოშია ერთი 15 წუთის გზარი აქედან. ის ქალაქი, სადაც Penn State-ი თამაშობს. მაგრამ ზუსტად ანალოგიური დაგხვდებოდა ერთი განსხვავებით, რომ სტადიონი იქნებოდა იქ Penn State-ის და სტადიონზე ჩვენ არავინ შეგუშვებდა, არავინ გამიტანოს. მოხდებით რა. ეს პონტია რა. დასაო ხალხი. მოვით მითხრეს, რომ პარკიაო, ჩავიდეთ ეს პარკიც ნახოთ და დავახვიე მე ძმა აქიდან. შენ თუ გინდა დარჩი ჩემთან. ბიჭო, სივა, სივა, მაგრაც სივა. თან დღეს წამოვედი შორტიკ მაიკით. ყველაზე თხელი კურტკა თუ ქურთუკი რაც ქონდა ზუსტად იშავიც. თვითონ აკაურომაც, აკაურემაც არიცია მოკლედ რა ხდება ამ ქალაქში. აი პარკი მეგობრებო, ეცა განახოთ. აი, ხედავთ იქით პარკს. იმედია საინტერესო იქნება. იმედი მაქვს. Ну, архитектура ვერ ვიტყვი რომ ცუდია ნამდვილად, კარგად არის შემონახული. ჩემთან ჩემ ქალაქში მაგალითად ესეთი დიდი корпуსები, ძველი სახლები, ყველა დაანგრიეს და ეგ წეხავს ძალიან. და აქ კიდე შემორჩენილია ძალიან საკაიფოდ, აი მაგალითად ეს корпуსი. ნახეთ რა ლამაზია. ძალიან ლამაზია. ხუაზე ხარ ჩემი დედასფიცო, მანქანა მარ ო კიდე რა ჩემამჩნია, ყველა პელსერვანის ქალაქში ესია, მეგობრებო, ეს არ გახლავთ. მხოლოდ ეს ქალაქი ძალიან ბევრი რესტორნებია რა. უუ, ქარი უბერავს. ქარი ქრის, ქარი ქრის. ჰა? ხიდის თავ შევკრათ პირობა. დარარარარარარო. რარარარარარარარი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 რ და თურქსები ძველი მატარებლების სადგურია. ბიჭო, აი, ჩემ ქალაქში ხო ვაფშე არაფერი არ ხდება, მაგრამ აქაც ვაფშე არაფერი არ ხდება. Like a boss. ამინდიც ისეთია რა, ჩაკურკოდები რა, ხო ხო აზე ხარ ჩემ. ამას წყალს მე ჩაგისხავ ჭკვიან რომ მოიქცევით, არა მგონია წელს ეღირსო. არა მაინც, უი, მაგერ არის ძველი მატარებლების სადგური წავა. კავჩი. ლავიყინები მე მგონი არაფერი არა, იქით მითხრეს რაღაც არისო, მაგრამ ვერ გავიგე რა არის და ეძარება ახლა იმ ხელა გზაზე გადასვლა, თან რო არ შემიშვან ცოტა ტეხავს, ყოველზე ხარ ჩემი დედასმიცო. ვაა! ატომღაც მე მგონა უფრო უკეთესი იქნებოდა, მაგრამ არა უშავს ამ ფასად ნანახია როგორც იტყვია რა, ყოველზე ხარ. ახსენებო. ხიძე ხომ მაინც გავიჩიტე, ტო? მინა ხიდი ყანყალებს. ხიდი მინა ყანყალებს, ეს დასკვნით. აი ესეთი ხედი გეშლებათ, აი აქიდან მეგობრებო. იმინა ქალაქის უნახავს გაგხდით, მინდა გითხრათ. არ გიგონთ რომ შეურაცხყოფას ვაყენებ ამ ქალაქს, უბრალოდ ძალიან ბევრი შესაძლებლობებია. მართლა. აქ მოხდებოდა მყანს, მაგრამ ამასაც არ მეგობრებო, ეს ვიდეო თუ არ აღვა 2000 ლაიქზე, გადავხტები აქინან გეფიცებით. აი თუ არ შევასრულოთ ჩემი სიტყვა, აი რაც გინდათ ის მითხარით. ეს ვიდეო თუ არ აღვა 2000 ლაიქზე, გადავხტები და ჩავიხჩობ თავს. აი მეგობრებო, რამსი სიმაღლეა გახედეთ. თქვენ გონიათ, რომ არა ლაშა მან როგორ დაი მან არ დაიხჩები რა, არა არა, იმდენად ახლოა ფსკერი მომაწყვიტავს ფეხებს. აი კაია, ხუმრობა იქით იყოს და გეტყვილათ უღადაოფ ასე უშნო. საერთოდ ესეთი ცუდი ჩვევა მაქვს რა, როცა რაღაცა ძალიან მინდა და რაღაცაზე ძალიან მუშაობდა, მინდა რომ კაი გამოვიდეს და საუკეთესო და არ გამოდის ისეთი როგორც მე მინდა, მე ვრაზდები და ჩემ თავს დავცინი ხოლმე რა, არ გეგონოს ვინმე დავცინი. просто чем საკუთარ თავს დავწინე, იმიტომ რომ ვიცი რომ ეს ვიდეო არ არის ისეთი ვიდეო, რომელზეც აუ რა ვიდეო იყო.
არადა ეგეთი მინდოდა რა ყოფილიყო. თან ის მომენტი ის არის რა, არც ისტორია ვიცი ამ ქალაქის ვაფშე, რატო არსებობს ეს ქალაქი. რას უნახავენ, მის უნახავენ და დავეყრდენი სანახაობას, ვიფიქრე არქიტექტურა მაინც იქნება კარგი მეტი. Ну, ნორმალური არქიტექტურაა ნამდვილად, მაგრამ არაფერი ისეთი, რომელსაც როგორც აღნიშნე, ვერ ნახავს სხვაგან. ერთი რამე ნამდვილად უნდა აღინიშნოს ამ ქალაქის შესახებ, არის ძალიან სუფთა. მოდადი ხარ? გერიდებაო თითქოს. იმიტომ რომ ყველაფერი არის ძალიან სუფთა. კაი. შეიძლება იგარი რა, ქაურობის ტურიდო. და ეს ვახსენე და ნახე რამდენი ნაგვისურნები. ბუმ. ბუმ. წავედ მაშინაში. მოკლედ ვაჩი მიკაი. მეგობრებო, მოკლედ აქ დავასრულა ჩვენი პატარა მოგზაურობა. არ ვიცი ხა რამდენი საინტერესო იყო ეს ვიდეო შენთვის. სიმართლე გითხრა, ასეთ ვიდეოებს რო ვიღებ, ქალაქში რომ მივდივარ, მეც მსიამოვნებს ხოლმე. ეს ის შემთხვევა არ არის, როცა მეც მსიამოვნებდა ამის გადაღება, შემოვტყავე ყველაფერი. ჩვეულებრივი არქიტექტურა, ასე მსგავს არქიტექტურას იხილავ ნებისმიერ პენსილვანიის ქალაქში. ერთადერთი რა შეიძლება განსხვავებული იყოს, ზუსტად მსგავსი არქიტექტურა მაქვს ნანახი ქალაქ ბესლეჰემში. არ ვიცი, ძველ არქს თუ უყურებდით, ჩემთან იქვა გადაღებული ბესლეჰემი და ის გავდა აი ამ ქალაქს, ერთი დიდი ქუჩა და ამ ქუჩაზე ჩამწკრივებული ირგვლივ მაღაზიები, პატარა ბუტიკებივით მაღაზიები, რესტორნები და ეს корпуსები თუ რავი შენობები რა. მოკლედ, თქვენთან იყო ლაშა, მადლობა რომ იყურებდით. წავედი ახლა 2 საათი უკან სახლისკენ. Peace amigos.